წარმოშობით ვარ ოჩამჩირიდან. მინდოდა რომ რაღაც მეკეთებინა და დავიწყე ჩემი საქმის კეთება. ანუ აბაშიძეზე რო გაიხსნა ის ჩვენი პატარა საცხობი, კაციშვილი არ გვამჩნევდა. მახსოვს პირველად 100 ლარი რო იყო ნავაჭრი, მეგონა რომ ეს იმოდენა თანხა იყო, ანუ ხო ხვდებით იმ გადასახედიდან რომ არა ნამდვილად ეს პროგრამა ჩვენ დღეს აი ესეთი არც მოთხოვნადი, აი ესეთ წარმოებაშიც არ ვიქნებოდით. ანუ აწარმოეს საქართველო მოგვცა ის, რომ ავაშენეთ წარმოება, მეტი დანადგარები შევიძინეთ. ეხლა უკვე დაგვედგა ის, რომ უნდა გავფართოვებულიყავი და ეხლა ის შევასრულეთ 2015-ში რა ვალდებულებებიც გვქონდა აღებული. ეხლა 2018-ში ხელმეორედ მივმართეთ აწარმოეს საქართველოს, იმიტომ რომ ანუ გაფართოების თვალსაზრისით და ეხლაც მხარში დაგვიდგა. როგორი გამომეტყველება აქვს, ნახე რა. ნინიკო არის ჩვენი მთავარი კონდიტერი. 10 წელია ერთად თანამშრომლობ. ეს არის ჩვენი საყრდენი. მთავარია რომ შენ საქმეს მიუდგე გულით, მთელი პასუხისმგებლობით. ანუ ის საქმე რასაც შენ აკეთებ, არა უნდა გიყვარდეს. დღეს ჩვენ ეხლა გვაქვს სადღაც 6 მაღაზია, ორს ვხსნით ეხლა უკვე 170 თანამშრომელი გვყავს. ისინი რო არა, ჩვენ ალბათ ნამდვილად დღეს ესეთ წარმატებას ვერ მივაღწევთ.